Sagom shvidobisa etershia dghis komentari shvidis nakhvarze, romelsats gauzghvebi matsatso gakhokit. Molodneli tsvlileba da kartuli otsnebis surprizi sazogadoebas. Bidzina Ioanishvili politikashi dabrumda. Amis shesakheb kartuli otsnebis ghrilobaze gakhda tsnobili. Ghrilobam sapatio tavmjdomaret bidzina Ioanishvili aerchia. Shesabamisat martveli partiis damfudznebeli politikashi dabrumda. Აღნიშნულმა გადაწყვეტილებამ ცხადყო ქართულ ოცნებაში კრიზისის არსებობა და კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა მართველი გუნდის უსუსურობაში. Ისინი ახლა ხსნა სწორედ საპატიო თავმჯდომარეში ხედავენ. Ყრილობაზე ივანიშვილმა დამსწრე საზოგადოება სიტყვით მიმართა და პოლიტიკაში მესამე დაბრუნების მიზეზები განმარტა. Ზუსტად სამი წლის წინ საზოგადოებას ვაცნობეთ ჩემი გადაწყვეტილება აქტიური პოლიტიკური პროცესებიდან დისტანცირების შესახებ. Ახლა კი სამი წლის შემდეგ ჩემივე ინიციატივით პარტიის საპატიო თავმჯდომარის სტატუსით პოლიტიკურ ცხოვრებას ვუბრუნდები. ცხოვრებაში გულწრფელობას განსაკუთრებული თვალსაჩინო და ამიტომ მინდა ხალხს გულწრფელად განმარტო ჩემი გადაწყვეტილების მიზეზები. Როგორც მოიხსენებათ, პოლიტიკური საქმიანობა არ არის ჩემს ხასიათში. ყველა სახსოვს, რომ ჯერ კიდევ 2012 წლის არჩევნებამდე გაუზიარეს საზოგადოებას ჩემი განზრახვა, რომ არჩევნებში გამარჯვებიდან ძალიან მალე დავტოვებდი პოლიტიკას. Mașinile sunt mevrii suiți la ugele veliebă. Tumța isiți gasostru, mori ata sa mei țilis bolos, situa șeva srule, mevrii să oblie politică și istoria și uprăsentă ducă dat cu tine băda, premier, ministri, stanul de obis, dacă ai vida nerțelița și sa cutare nebit, tau toiu, tau robis, metauris, posti. Amit, imișec să deva mindarom, politica și stanul de obis, tu s-ar musulor. Politica și șesul zgadat cu tine băda, mevrii smenit. Რომ სწორედ ჩემი ეს ნაბიჯი წარადგებოდა მაშინ ყველაზე მეტად ქვეყნისა და ხალხის ინტერესებს. პოლიტიკიდან კი ერთელიზა ჩიმწმენით გავედი, რომ მისია სრულად ჰქონდა შესრულებული და დამნაშავეებს ხელისუფლებაში დაბრუნების ამბიცია აღარასდროს გაუჩნდებოდათ. Თუმცა, როგორც შემდგომ გაირკვა, დანაშაულებრივ პოლიტიკურ სისტემას იმაზე ღრმად ჰქონდა გადმული ფესვები, ვიდრე ესეთი შეხედვით ჩანდა. Politicașii mesame dabrunebulma, bidzina Ioanishvilma ყრილობაზე სიტყვით გამოსვლისას დანაშაულებრივიც არსულით დამძიმებული ოპოზიციაც გაიხსენა და დასძინა, რომ ოპოზიციური კონტროლის არარსებობის პირობებში მართულ პარტიას მარტივად შეიძლება თავბრუ დაეხოს და ამისათვის საგანგებო დაზღვევა ესაჭიროება. Პოლიტიკიდან გასვლისას მართველი პარტიის სათავეში გამართელი გუნდი დავტოვე, რომელმაც გასული სამი წლის განმავლობაში მრავალი სირთულის დაძლევა და ამოცანის შესრულება შეძლო. ამ ფონზე სამწუხაროდ ვიმეორებ, სამწუხაროდ სრულად განადგურდა ოპოზიცია. განადგურდა პოლიტიკის ის სუბიექტი, რომელიც პოლიტიკურ სისტემაში მართველი გუნდის კონტროლზეა პასუხისმგებელი. დანაშაულებრივი წარსულით დამზომებული ოპოზიცია ხელისუფლების ჯანსაღი და ქმედითი კონტროლით არც მანამდე გამოირჩეოდა, მაგრამ ახლა მას კონტროლის მინიმალური რესურსიც კი აღარ დარჩა. Nacvat, opozițiuri partiei bisepicții ani controlisa, helși și pșa si sruis niahvare, romelis, hoel drivrat, mă vedine va mati media sa șoale bebidenda, uco im denat gatsu darom, martfel guns, sire discomportsas, kivaha ruknis. Opoziții is canad gure bispirovi și izordeba riskevi martfel gunsi. Opoziții is arasevoba martfel partias, martivat și ilba tablu da ahios da muadunus. Გარდა ამისა, როდესაც გარეთ დასაპირისპირებელი არავინ რჩება, ჩნდება ცდუნება დაპირისპირება გუნდის შიგნით გამოიგონო. Ასევე ოპოზიციური კონტროლის არარსებობის პირობებში კორუფციის რისკებიც მატულობს, რასაც საგანგებო დაზღვევა ესაჭიროება. ამ ყველაფერმა მიმაღებინა ჩემთვის არასასიამოვნო გადაწყვეტილება. შემოვბრუნდე პოლიტიკაში და დავიკავო მართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარის თანამდებობა, რის შესახებაც ჩვენს მიერ დაფუძნებული პარტიის ხელმძღვანელ გუნდს ცოტა ხნის წინ თავად მიმართე. ევროკავშირის კანდიდატის წევრობის სტატუსის მიღებით გამოწვეული სიხარული მართულ პარტიაში საპატიო თავმჯდომარის არჩევამ ჩაანაცვლა. გუნდის წევრები საქებარ სიტყვებს არიშურებენ და დიდი მოწიწებით გვესაუბრებიან პოლიტიკაში ივანიშვილის უნიკალურ როლზე. ბატონი ბიზნეს როლი რა თქმა უნდა არის გადამწყვეტი და აქაც უნიკალური როლის შესრულება იკისრა მან. იმიტომ რომ მომდევნო 10 წელი შეიძლება ასე ითქვას
ძალიან რთული პერიოდი იქნება. არა მხოლოდ რეგიონში, არა მთელ სოფლიოში, მინიმუმ მომდენო 10 წელი. ამიტომ ისეთი ვითარება დღეს ქვეყანაში და სოფლიოში რომ აუცილებელი იყო ბატონი ბიზნეს დაბრუნება პოლიტიკაში. Martul politicul partiașii Mirabul Molodnul, gada scotileba sa interesa și pe sebe vimuhua, conservatorul Plangze, conservatorul Mudraubis lider, bisakutar telegram arhsega moihmaunen Ivanișul iz Dabrunevas. Romar Dabrunebuli Havi partia Meșlebudau, ase ahtera Ivanișulma politica și tausicina Dabrunebis Mizezebi, aseve politici danținat asului dros ganat schada, rame catastrofa tuar mohteba politica și clauratomunda Dabrundeo, ahlat kvenit gansadit ramt gomareobașie martuli partii spozițiebi, politica și charevis gamu da sancțirebis saptriscuș opi Ivanișuli, ase moulud nelat clau politica și rombrundeba, tan Dabruneba ahalicele scina dres de antruies, rom dresa saulumada da sunebis drebma, am temidan sazugadoebis cura dreba gadai. Bizina Ivanișvilis, politica și Dabrunebis pacti, pirdapi radasturebs im realobas razes didihnisim saubrobdit. Martvel Zala, seriozuli probleme biau, sahalho legitimaciei scuthit. Helisuplebași copnis tertmedic listavze, realuri helșesahebi ședegebis gareșe, amnabidžit randinad moherhteba electoralura docnebași damis parglebs garet meore suntquis gaxna, drogucheneps. Tumca mepira da deciu mepareba es moherhtes. Salienc heliceli guelis da conservativuli modzraobam zadunda vihot kvelașe sadzlo scenaristuis. Ratom mobrunda Ivanișvili politicași, amaze tuiton mantkva rom aris riskebi tuiton ocnebaši ertmanets agaron, anu shida dapirispirebis riskebia da izdeba korupciis saptxe. Ek tuiton kha ocnebis shidam dgomareobaze rogor metqvelebs ro Bizina Ivanišvilma ek daasakhela politikaši mobrunebis mizezat. Când suntem în diagă, rogori și paseba gauket, da, ocnebis și da gunduri, gomare, obas, management, da, se șemdec. Tu ești un gadaț, uite, da, numeri, ertichit, hoare, ha, șemdec. Rahteba de oligarchizația asta, rogora Hartmann, anu, colectivuri Europa, da, Americii și Ertebul, state, anu, colectivuri, da, sau le tiehla. Bizina Ivanișvili oficialurat rom obrunda cu politica și ramdenat de oligarchizația chatului seco. Realurat radoneziac ocnebas probleme bi am țut și magizina teli magalitia bizinez da brune. Dragui, ce ne pstura, ce de cât scamo, ce ne pstura, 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 Cargat credeaudit tu ravitarebați o cartul ocnebași. Hom, saci roib de asut cot. Dar ce ne smagram? Isrom, Bizina Ivanișvili, arico politica și am drum de da, isragat siahlea, amas ne-am duat cuenki arada, baușvița arda i gere psucoa. Rogor și apa septa, nu știu, gadeți cu tilis. Eha, mi-e minte dalian, rovitcoian, gatona sorebulat, ghipasuhot, ulgari emoția, simpatia, antipatie, vizitare și imitru rațiune, eha, movic mineții, uge, ce zic, struli absurdi, imitru Bizina Ivanișvili are naeri politici, dansat metasuli, are ho, igi, ho, pactiuri martveli, sa cartolosi, da, mascau da gundi, romelmat, miu hedava timisa rom, mizgare și araperi, cadeboda, sored misa sistema și cealpa, modiața etcuat. Ocneba, rasat, ce aba meristu i sva critică, di imat, rasat, ce da, di homes, hola perit, avidam ne hiluli, ho, imtero, amnair partia, romelic, arts armoadgens, politicul organizația, se sari beladismatare, belsmogolili, halhi,
რომელიც დასვეს უზარმაზარ თანამდებობაზე და ამათ არც განათლება ყოფნით, არც აღზრდა ყოფნით, არც პასუხისგებლობა ყოფნით, რომ ამ ხელა პოსტები გამოიყენონ იმისთვის, რომ მე რაო თქვა ვიღაცამ მოგიყვანა, ეხლა მაინც ემსახურეს საკუთარ სახელმწიფოს, ჩვენ რას ხედავთ? Corupțiul și și ora corupțiul și și ciampalia, cuecana, corupția și Didian Patariana. Mere, am de nimeni uțhul, dar e în seriozul GUP Suțeu, consultația, da, halki, gagi je bulia. Viz dai la paragon, sakameze, azerarian, nimitoro, imnairi sistema, mega sagebia, ce se picroprostor consultație, svatle, apa lasa celebren pirone bem, romelta gareșe tac chemosla arșeileba, nu gasa gebea bidzina, pirueli, bizganunda e cosne barta, mereci harte șulia, amat șoamavali arisiz, dato saganelidze, romelita gasa cerat conda, gasul cel sac pe imitorom sa partneru portnis, gaparta hebistuită, dresat ga, ce ni mobrune buli politicosi, da, când eva xali pondis sa plangavat, ca ca, na, tu ce ai marto ar plangav, simas, isi eclani se interesa, bici mukvendem. Sami to, es prazeologuri, me amas chemidia vuto do, ait cu premier ministri ce paseba, mengoni rat cu am cat, simas seriosul la taru picrde, ba, mi to. Tia, hai gan sa cotrobit bolopraza. Bolopraza, când e gau nevit, nu tu ce ai le bate tu susuri, adamiani, premier ministri, costa când e ვიღაცა ეგონოს რომ ესე იგი ეს რაღაცას აკეთებს ხო? ამიტომ ძალიან რთულია. ეს სიტყვები რაც არის, ნახეთ, მე შესანიშნავად მივიღებდი და არაერთხელ მითქვამს თქვენს გადაცემაშიც რომ რაკი ხალხი ენდო 2012 წელს ამიტომ იმედი ქონდა ამდან დობოდა, მაგრამ ენდო ხო? მაშინ ის უნდა ყოფილიყო აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი. Ce mai e greba, halhi, romeli, ce coda, e titlul este mere, gacceva za chiar unda epigra, chiar sad gaikca, urale, pasuhi zgebloba muixna, oficialul doneze, tu mi-a cu la peri, martvisa, helši daikava, da gaike tebina, sakme, gaidli rebina, sahemci, po kelbuk medebia chiar are politica. Kelbuk edeba schwaramia, da kelbuk edeba romeli sad, politicuri miznebia, kelbuk medeba arari, magazota schwasa helikuia. Gaeketebina, gaedlierebina sahemtsipo, misi economica, dasakmeba, socialuri spero, amis natslat chven nakhet ro am mimartulebit. Kveqana ukan midis. Milionamde adamiania bolo 10 tseltsatshi gasuli kveqnidan da amaze 2400 katsit meti. Შემოყვანილი და ოცნებას ეს ახარებს, ნახეთო, ჩვენი მოსახლეობა იზრდებაო. დიახ, ამ მიზანს ემსახურება ეს ხელისუფლება. Მე შესანიშნავად შემიძლია დავაფასო ნებისმიერი ადამიანი. Მე დღეს ივანიშვილს რომ ეთქვა, რომ დღეს მსოფლიოში არის ასეთი მდგომარეობა. Ასეთი გამოწვევებია, ასეთი უზარმაზარი საფრთხებია, მათ შორის საქართველოს წინაშე, განსაკუთრებით დავთვალოთ. Da, მე ვიღებ პასუხისგებლობას, ბრუნდები საპატიო თავმჯდომარედ, კი არა, პირველ პირად უნდა მობრუნდე, თუ გინდა. Თორე ეს ბლეფობანას თამაში, გამიგეთ რა, შეიძლება ბრიყვებისთვის სეთურის ბრბოთ ქცეული შენი თაყვანისმცებლებისთვის გამოდგეს, მაგრამ ეს სახელმწიფოსთვის არ გამოდგება. Ამ ძალიან დაძაბულ სიტუაციაში მე ვიღებ პასუხისგებლობას, იმიტომ რაღაც ნდობის კრედიტი, არ ვიცი, რა ვიცი, გონია რომ მას არის, ხო? ნდობის კრედიტი და ჩვენ გავაკეთებთ საგარეო მიმართულებით, ამათ საშინაო მიმართულებით, ამათ პოლიტიკურ თქვათ ასპარეზზე აი ამას, რომ ნორმალიზება მოხდეს სრულიად არანორმალური ქართული პოლიტიკური სიტუაციისა. ეს არის სიდამპლეში გადავარდნილი ოპოზიცია, რომელიც ნებისმიერ ქვეყანას გამოუთხრის ძირს და უკვე გამოთხრილია გვარიანად და არანაკლები უბედური ხელისუფლება, რომელიც უბრალოდ უსახო პოლიტიკური ადამიანებისგან შედგება. Ჩვენ ვერ დავინახეთ ვერც ერთი ხედვა, აქ არის ერთადერთი მიზანი, ოპოზიცია ახსენა, გასაგებია 2024 წლის არჩევნებისთვის შეინარჩუნოს ოცნებამ საკუთარი თავი. Ანუ შეინარჩუნოს ბიძინა ივანიშვილი თავისი მდგომარეობით.
schimbiz nebiar ar sebabți imitoro. Mașin țin că de greu nebii. Drogor șeile ba da mi-ani gamovide seriozul probleme bze. Isa ubro seriozul bze bi da sa xos. Te țin amas ara seriozulat moveki do. Țin șeile ba ragat ki țoibi gaguiste șeile ba sigrmeși da zuste ba da guciș. Magram țin ramovis minne. Țin movis minne tcali. Țin movis minne ara peri. Mașin rodeșat Sakartvelos țineșe uzermazari problema. Xasusam. Candidatii statusis mirebam romelis Sakartvelos tvis da misi momavlis tvis nulovani mnishnelobisa gatsilebit gazarda saptxebi kartuli sakhmtsipos tsinashe da Sakartvelo aseti usustesi da unaro khelisuflebis khelshi gakhada zalze iolat samartav da dadzabulobis shemtkhvashi iolat gamosaqenebel ra sami mtavari ran xdeba da moxda Sakartveloshi da ra sami mtavari ramit ari gadabumuli Ukraina da Sakartvelo da ratom ari gadabumuli. Da, zalyan zainteresovani. Pirveli revolutsiebi. Da. Is dampali revolutsiebi, peradi revolutsiebi, me zalyan kargat vitsi ra iqo es da ik viqavi da shesanishnavat informirebuli. Meore NATO-ში გაწევრიანების და ევროკავშირში მიღებს სამივე ერთნაირია. Მიზანი ერთადერთი არის ის, რომ უკრაინა და რუსეთი იყოს ფორპოსტი რუსეთის წინააღმდეგ. Უკრაინამ ამ თავისი მომავლის განადგურებით რა მიიღო, ხედავთ, გუშინდელი ამბები კიდე რომ საერთოდ 110 თელი ლვოვიდან დაწყებული აქეთ ყველაფერი ინფრასტრუქტურისა დაიბომბა და ეს არის პირველი შემთხვევა ასეთი მასიურისა, თუმცა ესეც შედარებით ცუსტია. Ჯერ არ არის ამის დრო და ჩვენ დგებით ახლა ამის წინამდე. Ხო ხედავთ, ნატოს წარმომადგენელი იყო. Და აქ საზოგადოებრივი მაუწყებლით აცნობა, რომ სამხრეთი და ჩვენ ახლა ერთად ვართ თურმე, ჩვენ მივდივართ მაგათკენ. Cam e timistvis, rom, ce ne-a făcut, șeutiot, ruset, sada, romitruian, kudit, kova, srolinot, kaukasidan, da, meres, hoadam, hoadam. E saptrebi, romeli, tarit, numeri, piruli, saptrebi, Sakartvelo, sahemtipos, saptreba. Misi sruliat, politicurat beci, da, geopoliticurat, uvici, politici, ședegat, aholili, dampal ideologia. Arapheri ar tkmula amis shesakheb, mizani ari umartivesi da upataravesi. Uprosis dabrunebas, ak ertaderti mizani 24 tselshi kartuli otsneba shenarchunebuli iknas khelisupleba. Da, da, archenebshi miigon sasavoli. Meti aranaeri, kide vtkva igive evropuli orientatsia ki, mara me ekhla minda zalyan seriozulat kitkho. Geopoliticuri procesebi dan gamom dinare ramdenat shesadzlebelia soplio politikis ert-ert epicentrshi romelsats samkhret kavkasia tsarmoadgens shemovides iseti politikurat araraoba rogorits ari evrokavshiri er vambob samkhedro tolta is kido orjer upro araraoba ari და თქვენ როგორ ფიქრობთ, შეერთებული შტატებისა და რუსეთის დაპირისპირებაში ყველა რეგიონალური მოთამაშის საპირისპიროდ, მაშინ როდესაც ამერიკული სამხედრო სტრატეგიით შავ ზღვას აქვს დომინირებული მნიშვნელობა და თუ რუსეთსა და შეერთებულ შტატებს შორის მოხდა ძალოვანი დაპირისპირება, ეს იქნება მხოლოდ შავი ზღვისთვის და არქტიკისთვის, მაგრამ არქტიკაში სუსტად აქვს საქმე ამერიკელებს, ახლა გუშინდა ამ დღეებში პრეტენზიები განაცხადეს, მაგრამ იქ დაკავებული ადგილები და იქაც ომამდე შეიძლება მივიდეს საქმე. ამ სიტუაციაში ვეკითხები მობრუნებულ პოლიტიკოს ყოველგვარი ირონიის გარეშე, ამიხსენით საქართველოში როგორ უნდა შემოვიდეს არარაობა ორგანიზაცია, რომელსაც ევროკავშირი ქვია და რომელსაც პოლიტიკური წონა არ გააჩნია. Ევროპა თავიდან ბოლომდე არის სატელიტი, დასავლეთი ეს არის შეერთებული შტატები. დასავლეთი არ არის დღევანდელი ევროპა. Დღევანდელი ევროპა ეს არის საკუთარი ქვეყნების, საკუთარი სახელმწიფოების,
გამანადგურებელი ნეოლიბერალური გამოყვანილი ხელისუფლებებით დახუნძლული ქვეყნები, რომელსაც დიდი მომავალი არ აქვს. Ამიტომ მე მაინტერესებს ის პოლიტიკურად სრულიად გაუგებარი ფრაზა, რომელიც წარმოთქვა ბიძინა ივანიშვილმა, მე პოლიტიკაზე ვსაუბრობ და პიროვნულად მას არ ვეხები, როგორ უნდა განახორციელოს ის სისულელე საქართველომ, რომ გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი. ხაც უსვამ, მე არსად გამქცევი არა ვარ. ვერანაირ ნატოში საქართველო ვერ შევა და ევროკავშირში შესვლა ეს ისეთივე ზღაპარია დღევანდელი გადასახადიდან, რადგან ევროკავშირის წევრობა არ ემუქრება ბრჭყალებში. უკრაინაც, იმიტომ უკრაინისგან დარჩება თუ არა საერთოდ სახელმწიფო, მე უკვე დღე შემიძლია ვთქვა, რომ პრაქტიკულად მისგან არაფერი არ დარჩება. ის რაც განცხადებები, ამიტომ მე მაინტერესებს არა ეს ზღაპრები, გასაგებია ეს დომინირებული მდგომარეობა ქვეყანაში, ქვეყანა ფაქტიურად ფეშკაში, საქართველო ეს არის ფეშკაში, მაგრამ რატომ და ვისგან, გამიგეთ არა? კი ბატონო. საქართველო, რომელიც მალე ქართველისთვის დასრულდება, ხაც უსვამ, მე მაინტერესებს პრობლემების გადაწყვეტის გზები. აი, სხვათაშორის ღარიბაშვილის განცხადება ვახსენეთ მეც და თქვენც ახსენეთ, აი განცხადების ბოლო ფრაზა ის, რომ ღარიბაშვილმა გაამახვილა უნიკალურობაზე იმ როლის, რასაც ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში ასრულებს და როგორც მსოფლიოში არსებული გამოწვევების ფონზე, ფაქტობრივად ეს არის გადამრჩენი მსოფლიოსი ამ პოლიტიკური ეხლა არ მინდა, რომ პირველ რიგში მინდა ყველას მიულოცო ახალი წელი, დამდეგი შობაც და მინდა, რომ მომავალ წელს მხნეობა უსურვო ყველას. არ გეშინიათ ამნაირი ხელისუფლების და ამნაირი უაზრო სიტყვების წარმომქმნელი ადამიანისა ქვეყნის პირველ ნომერ არ არის? პირველი გასაგებია დამორჩილებული ძალა, მაგრამ კონსტიტუციურად ხო პირველი თანამდებობაა, ხო? რა ებს ლაპარაკობს? კაცმა კაც წარმოდგენა არ აქვს რეალურად რაზეა ლაპარაკი. იმიტომ რომ მე კიდე გეუნებით, მე არა ვარ ვიღაც თქვათ ემოციას აყოლილი კაცი, მე პარლამენტშიც ვიყავი, რიგითი დეპუტატი არ ვიყავი, გავლენა ჩემი მდგომარეობის გამო ძალიან დიდი ინფორმირების უზარმაზარი ბაზა მქონდა და ძალიან კარგად ვიცი შესაძლებლობების საზღვრები, ხო? მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ მთავრობას რო უყურებ, ამაზე უფრო არასერიოზული წარმოდგენა ქვეყანაში არ შეიძლება. დიახ. აი 2023 წლის შეჯამება არის, ვთქვათ, დღევანდელი მთავარი თემა ხომ ჩვენი გაცემის და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ სტატუსი ახსენეთ, სწრაფვა ევროკავშირისკენ, ევროინტეგრაცია ეს იყო მთავარი და პრიორიტეტული ამ ხელისუფლებისთვის, მივიღეთ სტატუსი. შემდეგ ეს უაზრო აღტაცება, მოდით ასე ვთქვათ, ამ სტატუსს. ნახეთ. სტატუსი მივიღეთ. დიახ. როგორ შეიძლება რაიმე კარგი იყოს პერსპექტივაში და მე და თქვენ ვიყოთ წინაამდეგი, ხო? მაშინ ჩვენ ორნი ვართ არასერიოზული, ხო? ეხლა მე თავაზობ ყველას, ვინც აღფრთოვანებულია ხბოს აღტკინებით, თურმე მაღალი ხელფასები იქნება საქართველოში, თურმე ბევრი ფული შემოვა და ამიტომ გვინდა და მობრუნდება წასული ხალხი. ესე იგი, ან უნდა იყო უტვინო, ჩამოყალიბებული და არ იცოდე რა ხდება, ვერავინ ვერ მობრუნდება, არავითარი მაღალი ხელფასები არ იქნება, იმიტომ რომ მაღალი ხელფასებს აქვს თავისი ეკონომიკური საფუძვლები და ფინანსური საფუძვლები, ხო? როცა არაფერს არ ქმნი და მეუღლის გამოგზავნილი ფულით ცხოვრობ, სტატუსი რომ გიხარია, ესე იგი, წარმოდგენა არა გაქვს, ხო? ამიტომ ამ მხრივ მე სიამოვნებით მოვისმენდი ამ ეგრეთ წოდებული ევროპული ორიენტაციისგან. ევროპული ორიენტაციის მე რო ვარ, ისეთი უნდა, იმიტომ რომ მე რომ ვიცი კლასიკური ევროპა, საეჭოა რომ რამდენიმე კაცის მეტმა იცოდეს ისეთი სიღრმიდან ეს ყველაფერი, ხო? მაი მითხარით ერთი, საქართველო მიიღო სტატუსი. ახლა მოდი დაავჯდეთ გონიერი ხალხი, არ მინდა ეს კომკავშირული, ესე იგი ეიფორია, ამიხსენით რა პრობლემებს გადაწყვეტს ეს ქვეყნის წინაშე მდგომს. პოლიტიკურ პრობლემებს, სოციალურ პრობლემებს, ეკონომიკურ პრობლემებს,
demografiul problemeps, da, așa șemdec, meore, raz guadzlevs ez gtsa kartuli sakhmtsipos usaptkhovis tvalsazrisi, togon profesiuli saubar. Mesame ra gvekneba damatebiti berketebi rom chven chveni satsitsotslo problemebi movagorot chven mezobletan, imetoro chven ert mezobeltan ki ara gvak tsuditi. Chven gatsilebit tsudi mdgomareoba svastan gvak romeli chen igbulia da romeli zalyan seriozulat mushobs, imetoro shetsanishnavat itsits momakvdavi kartuli eris shemdeg mas ak ekutnis ekutnis Masmiachnia, farcoli teritoriul bico, arva concretă, tunse ertiorge ramaze visau. Tu aset seriozul, mosaubres meu nahau, metziam o nebit visaubre pasta, nahet, ela periari șenih bulit cuilș, ela periari gahveuli ideologiur marazmși, da, vigațe, vicerne, naba, eha ruset, schuar, ceaubarde, vid, magaj, jobie, turket, ceaubarde. Ehla, gamige, tara, medalien cargat vici, gadagoarebis, harischi, rogoria, am categorii, sadamienepsi, magram, gadagoarebis, harisch, rogorcean, sakartelulci, argačnia, sazgrebe. Ho, imitoro, aseti idiotism iz doneze, sakartelul, arsadarunda, tavides, kartuli, sahemci, poarse, bobs, da, igiunda, gamavitarod, da, amitom, turketi, șeni, mezobelia, ruseti, șeni, mezobelia, șeni, irceva, mezobleps, șeni, Irceu matatan ta balansebul normalul urtiertubas. Alternativ arsebobs ara. Mașin rachia sakme. Mașin sakme imașia rats europali tapirebebis ucan imaleba. Shen saciro momenci gamokenebuli unda ikne rusetis cinaamdek. Imitom Europa da NATO emzadeba rusetan saumrat cinaamdek shemtkhovashi. Mas ara nairi momavali ar gaachniat. Da, șenți, gamokenebuli iknebi, gamokenebuli iknebi. Da. Am, ucob zanebebi ismis, hosori, eger, vigața ambobda, tolerantuli sazogadoeba, unda se ucnato. Vigața Europa, lit piliși, asavlis, hals, tolerantoba rari, roca, pilize upro, tolerantuli kalagi, psoplioși armoizebneba, nahet ce în istorie, maidan ze gadit, gaihet gamoihedet, ram soplio religie, ram anzilzi, ertmanet izgan, da, da, rugur ceva, da, halchi, da, da, tu gnebau de LGBT smimat, am LGBT kalakshi, schrasian celebshi, sadat mamat maulebiș jogi iko, da, madatoze, mama kacis bordelebi iko, dres vihat europeli gueugneba, es LGBT Europa, ma gaviare, cuenuque, as, odzdati, Celze meti hnis cine. Amito, ăla peris, tuil și ea, gareuli, gețarat mă uismine, tegeț blefi da tuil ea, propaganda tuil ea, amito, mi-o martau de alem și dat cartuele, psama, visat să-ți cuera na ugirta, visat ce udlia, ideu raime gaketos, tu, xur, romari, o să se timp gomarova, amas cirdeba, coordinația, da, mă scuia, de gam șroma, dar a pirțelebit vinmes mimart cam o cădeva. Ca ți da vrunda mesa, mi ce rimitoro gaudi se scuela peri. Dar atât de gaudi se zga, că te psama, se mitor, masa țara vin ara per sartos. Ședex, ara vin artos, mas. Tia, facti aram halhis rolice actualien mișnalovania. Halhis roli, ari, halhis. Bine, bisunari, da, ta, ax, cartul, hax, cargo, ce, da, mazien e belit, ki aris. Ratko, ucve da zien e bulit. Ucve da zien e bulit. Seriozul, ma grab, ce n-am, se mitor, la paragoptor, viracis, ki e, ce n-am, de chiar visau, ce nu uită la paragoptrom, ce nu cuet ana, gadar ce, am zaleam tulum dgomare, și am gzit egi ver gadar ceva, imitoro, kide că une vii, dau cu di ter zaleam nici nu vă ramet. Dar zabulim dgomare, am telm soplioși. Tu ai rogor picrop, mezobeli tu schua cuet nebi, vise la paragebian, ara formal urcați. Ara formal urcați, dit politica și șeilepă, vin me mesa ubrus raime. Cați romelsat, heli suplebis, pirveli, rangi, ar, gacnia, șeileba, mastan, didi, geopoliticuri, motamașebi, raimes, atanhmebne. Mașin suga moșterebula, cartul tatalia, didi, natili, ai reșe ca ai ca ce o Constituția, prezidenti gahti, armasrulebeli, heli suplebis,
თავარი პირი გახდი. მაგრამ მან აღნიშნა, რომ მე თანამდებობისთვის არასდროს ბრუნდები პოლიტიკაში. ვერ გავიგე, შენ არ გე მაშინ რა გინდა პოლიტიკაში წადი დაგვანებე თავი გაწუდე. რომ ადამიანს უნდა გადაუყა. მოდი პირველ ღმერთმა ხელი მოგიმართოს, მოდი პირველი პასუხისგებლობა აიღე. პირველი მთავარი პირი იყავი ამერიკელებს ესაუბრე, რუსებს ესაუბრე, თურქებს, ირანს ესაუბრე. გააკეთე რაღაცა. Ra sapatio mokalake, ra zdakcini, ra maskhrat gvigdeb, shekaikatso. Ekhlave shevtsvalot, rom Bidzina Ivanishvili iqos pirveli piri kveqanashi, aighe pasukhitsgebloba da gaakete is rants am urtulezo. Risi sapatio mokalake, rakve tavdomare dabrundi. Risi sapatio mokalake, am sasatsilo otsnebis, sasatsilo otsnebis sapatio tavdomare khar. Oțineba, romelba, ceasvara, acela perioada milioane cartveli găcară, tavisi cheli suplebi, așe copnis perioci sa cartvelu, da? Ide că une bite, me arga chlava, ta damiani, romelcat, raime pironuli, me oddat al zemeti, au că sa jaro perioada, ertchel, ar copila, șem tchua, pironulat, raime sargebelistus, me sargebla. Me psau grup, suliet garcovit, suliet schadat, da, tu vinmes tavis gamushtereba ar unda gaiazruza tu vinmes unda shesabani shedeksats miigebs uke migebuli aks te ra chexeva baton demur ai zalyan utsnauria martlats aem kartuli otsnebis politika da gansakutrebit sagareo politikas minda shevekhot khai razats saubrobt rom soplio martlats soplioshi akhali dghis tsesri gidgeba da chven khedavt rom am dghis tsesrigis fonze khelisuflebas isits ki ara aks chamoqalibebuli ra unda vistan unda kondes ketil mezobluri ketil megobruli urtiertoba aravin ara intereseb aravin ara intereseb saertod mas chirdeba da ფინანსება და მას ჭირდება ბრიუსელში სირბილი. მეტი მას არაფერი არ აქვს. აი თქვენ ახსენეთ საფრთხეები. ხელისუფლება შეინარჩუნოს. მეტი არაფერი არ აინტერესებს. ამ წლის მთავარი მოვლენა სწორედ გახდათ ის, რომ საფრთხეების თავიდან აცილება იყო ყველაზე მნიშვნელოვანი და აი ამ რადიკალებისა და დასავლელი ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული მეგობრების ერთობლივი ძალისხმევით რაც ხდებოდა, ეს იყო არეულობის მოწყობის მცდელობა, ხომ საქართველოში 7-8 მარტის აქციებმა ეს კარგად დაგვა ნახა და ეს იყო ასე ვთქვათ გარდამტეხი მარტო ერთი დაგუსტება 7-8 მარტის აქციები ვერაფრით ვერ მოხდებოდა საქართველოს ხელისუფლების დიდი მხარდაჭერით თვალის დახუჭვით იმიტომ როგორ შენ ქვეყანაში შემოდიან ინსტრუქტორები ასწავლიან სკოლის მოსწავლეებს და სტუდენტებს მოლოტოვის კოქტეილების კეთებას შენ ხელისუფლება შეურაცხყოფ საკუთარ ქვეყანას ის ბიჭები ეგერ სპეცნაზი რომ არის და პოლიცია რომ არის და ესვრიან ვიღაც ნაბიჭვრები კიდე გეუბნებით ესვრიან ეს შეურაცხყოფ არ არის შეურაცხყოფ არ არის შენი ქვეყნისა სახე მე შეურაცხყოფილად გძნობთავ თუმცა ძალიან კარგად ვიცი თავისუფლება რაც ნიშნავს რომ არავით არის ზედმეტი ხელისუფლება ეს არ არის შეურაცხყოფა და ეს არის დემოკრატია და ეს არის ევროპული რომ იტყვიან სტანდარტები ქცევის მაგ საკენკი დაუყარეთ იმათ ვისაც უყრით და აფინანსებთ ასე რომ ეს ყველაფერი არისო ხელისუფლების ნებისა და ხელისუფლების დახმარების გარეშე და წარმატებით გაკეთდა ყველაფერი. თქვენ აღნიშნეთ, რომ კანდიდატის სტატუსი სწრაფვა ევროკავშირისკენ და ნატოსკენ საბოლოო ჯამში საქართველოსთვის ძალიან ბევრ საფრთხეს ქმნის. ალბათ უნდა აღინიშნოს აქ კონტექსტის, რომ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე, როდესაც საუბრობთ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამ ხელისუფლებას უნდა კონდეს გაცნობიერებული, ხო? თქვენ გონიათ ეს აინტერესებთ? Ერთი სიტყვა, ერთი ნაბიჯი გადადგმული გინახავთ ამდენი წლის განმავლობაში? Არა და რა იცით, როდესაც გლობალური მსოფლიო ცვლილებები ხდება გლობალური მასშტაბით, მაშინ არის ორი რამ. ან შენ მოხვედრილი ამ ეპიცენტრში იღუპები, ან და შენ გონივრული მოქმედებით ყველა შენ პრობლემას აგვარებ და გამოდიხარ ძლიერი. საქართველოს დღეს აქ ყველა საშუალება. Იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი გახდა შავი ზღვა და ძალიან მნიშვნელოვანი გახდა სამხრეთ კავკასია, მოგორებს ყველა მისი პრობლემა, მაგრამ არა ასეთი, რომ იტყვიან ვაი პოლიტიკოსებით, რომლებიც არც კი არიან პოლიტიკოსები. ამიტომ რა არის, იცით, ჩვენ კარგად უნდა გავერკვეთ, თორე ახლა
Uite, de Adamian, tu vin me ucvarți, se cuarului o herie, ho, verticaluri au, tan o herie, me da o mată, ho. Amitom, am nair Adamian, se cuarului roga o hrebs, da ga verticale, sau bărs, ver da uțhe, pimitoro, ce dva ucve, ho, gone vidanari, ca să. Magram, ce ne scoi ca na guatu hrebs, amitom, ce am sa urob, tam temaze. Me siamonebit მივიღებდი იმ გადაწყვეტილებას რომ ბიძინა ივანიშვილი გახდა ქვეყნის პირველი პირი ოფიციალური თანამდებობა კონსტიტუციური და ის იღებს თავის თავზე მაგრამ მე არ ვიღებ ამ სიაბანდობას და რისი შეკაიგაცო შენ თავს მაინც რატომ შეურაცხობ რისი საპატიო თავმჯდომარე გამოდი ძალიან გიხარია მაგ ხალხში დგომა ესე იგი და ეს არის პოლიტიკოსები მალადეც რო იტყვიან და ფაქტობრივად მან აღნიშნა რომ ის იქნება მრჩეველი ასე ვთქვათ თავი მithuaresi რა მრჩეველი არის ხო რა მის გარეშე ვინ რას აკეთებდა კიდე გეუბნები და სულ ნუ გამოვიშტერებ დიახ ხო ღარიბაშვილმაც დაადასტურა პრინციპში რომ მასთან ერთი ორჯერ კონსულტაცია ჰქონდა ნუ ყველამ კარგად იცის თუ რას ემსახურება კონკრეტულად ეს გადაწყვეტილება ქართული ოცნების მხრიდან ის რომ მათ მართლაც უჭირთდა აქვთ კრიზისი და გამოსავალი ამ შემთხვევაში მათთვის არის ბიძინა ივანიშვილი, მაგრამ ქვეყნისთვის რამდენად იქნება ეს გამოსავალი? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე კიდე გეუბნებით, იმდენად დაუნდობელი ბრძოლა არის მსოფლიო დონეზე მთავარ მოთამაშეებს შორის. ნახეთ, ევროპის უდიდესი სახელმწიფო. დიახ. 46 მილიონიანი მოსახლეობით, კოლოსალური ეკონომიკური პოტენციალით განადგურდა, იმიტომ რომ ხალხმა მიიღო ცდარი გადაწყვეტილება, მიაღებინეს ტვინია უმღრის რა მნიშვნელობა ერმა მიიღო ცდარი, გასწირა და დაასრულა საკუთარი მომავალი. მეორე რიგში უკრაინის მერე დგას საქართველო. ჩვენ ან გავაგრძელებთ უკრაინის გზას და დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკა ეს არის გზა უკრაინისკენ. იმიტომ რომ შენ სტატუსი მოგცეს არა იმიტომ რომ ევროკავშირში მიგიღებენ, შენ სტატუსი მოგცეს იმიტომ კანდიდატისა რომ რუსეთის წინააღმდეგ იყო გამოყენებული. ყველაზე რთულ მომენტში, როდესაც ნატო და ევროკავშირი დაიწყებს იმას, რაცაც ჰქვია რუსეთის წინააღმდეგ ომი და ამას დაიწყებს იმიტომ რომ სხვა გზა მას უბრალოდ არ რჩება. არავინ დაუტოვებს. ჭკვიანი დასავლური ლიდერი თუ 2024 წელს მათ გაიარეს ის საშინელი არჩევნები და სერიოზული გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რა თქმა უნდა, ევროპა იქნება ბოლო სტადიის უკრაინა და ამით დაასრულებს თავის არსებობას. დიდი მადლობა ბატონო დემურ, გილოცავთ დამდეგშობა ახალწელს და იმედია რომ მართლაც 2024 წელი იქნება ჩვენთვის სიკეთის მომტანი და საუკეთესო სიახლეებით დაუბრუნდებით. არავინაფერს არ მოგვიტან, ცოტა ჩვენ უნდა ჩვენც ვიაქტიუროთ და მოინდომოთ. დიდი მადლობა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, ანალიტიკოსი დემურ გიორხელიძე სტუმრობდა დღის კომენტარის პირველ ნაწილს. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ